თუ გინდა რომ გაიგო თუ რა არის ეს მოწყობილობა და რაში შეიძლება რომ ადამიანმა გამოიყენოს, მაშინ ვიდეოს ბოლომდე უყურე და გაიგებ ვიდეოს ბოლოში და ასევე განახებ ასეთებს მსგავსებს, ოღონდ სხვა მოდელებსაც, რომლებიც ძალიან ბევრი გვაქვს. ახლა კი მოკლე განხილვა გავაკეთოთ. ეს არის მზის მინი გენერატორი, ანუ ეს მზის პანელი მოხდავს ამას, ამაში არსებულ აკუმულატორს და ეს აკუმულატორი შემდეგ გვაძლევს აი ასეთ განათებას. ამ შემთხვევაში მას მოყვება სამი ცალი ნათურა, აი ერთს აი აქ დავაწვევით და ნახეთ რა ხდება, სამივე ნათურა იმ წამსვე ინთება. ეს რა თქმა უნდა შეგიძლიათ სახლის ვარიანტშიც გამოიყენოთ, სახლშიც დააყენოთ და ეს შუქი რო ჩაქრება ესე აანთოთ, ან შეგიძლიათ კარვებში გადაანაწილოთ, ან ფერმებში წაიღოთ და ასე შემდეგ. როცა გათენდება, უბრალოდ გათიშავთ. ასევე თითოეულ ნათურას აქვს აქ ჩამრთველი გამომრთველი და შეგიძლიათ სათითაო ნათურა ჩართოთ, გამორთოთ დამოუკიდებლად. ამ კონკრეტულ მოდელს აქვს ასევე სიტყვაზე თუ კარავში ყავთ ტყეში და მუსიკები მოგინდათ, აი ამას ჩართავთ და რა ხდება? აქვს Bluetooth-ი მუსიკებისთვის ტელეფონზე რო დააკავშიროთ, ფლეშკა მუსიკებისთვის, მიკროჩიპი და ასე შემდეგ მუსიკების განყოფილება და რადიოც აქვს, FM რადიოც ამ კონკრეტულ მოდელს. აქვე შეგახსენებთ, რომ ამ მოდელს აი ქვევიდან უერთდება, აქედან უერთდება USB კაბელი. აი თვითონ ესეთი კაბელი მოყვება კიდეც, მაგრამ თუ შეგიძლიათ თქვენივე ტელეფონის კაბელი შეერთოთ და თქვენივე ტელეფონი დამოხვდოთ ამ მოწყობილობით. ან შეგიძლიათ თუ სიტყვაზე ტყეში ხართ, ესენი გამორთოთ ესე სათითაოდ, აი ესე. და როგორც ფანარი აიღოთ ხელში და ერთი ადგილიდან მეორეზე გადაიტანოთ. აი აქ ზევით აქვს ესეთი ჩამრთველი, ჩართავთ და როგორც ფანარს ისე ხმარობთ. უკან თუ გამოწევთ, აი ეს მძლავრი განათება ჩაირთვება. დაინტერესების შემთხვევაში დაგვირეკეთ შემდეგ ტელეფონის ნომერზე 551 588 579. იკითხეთ გოჩა. რა თქმა უნდა, საქართველოში ნებისმიერ ლოკაციაზე გვაქვს მოწვდა და ასევე ნებისმიერ საქართველოში ნებისმიერ ბანკზე გვაქვს განვადება. დაგვირეკეთ და გამოგიგზავნით. სამივე ნათურა თუ კარგი დატენილია 10-12 საათი ძლევს ჩართულ მდგომარეობაში. გვაქვს ასევე აი ესეთები სხვა მოდელებიც, ოთხნათურიანი, სამნათურიანი, ოთხნათურიანი, ესეთი სამნათურიანი, გვაქვს უფრო ძლიერები, ამას 220-ც აქვს გამომავალი და შეგიძლიათ ტელეფონიც დატენოთ და ნოუთბუქიც და გვაქვს ასევე აი ესეთი ექვსნათურიანი, ექვსი ცალი მცადავრი ნათურა აქვს. ასე რომ დაგვირეკეთ და აგარჩევინებთ, გეტყვით რომ უკვე 13 წელია ჩვენ ამ მზით დამტენ გენერატორებზე ვმუშაობთ და საკმაოდ გამოცდილება გვაქვს და დაგვირეკეთ და აგარჩევინებთ. ეს ყველაზე იაფიანი მოდელია ჩვენთან, რასაც ეხლა უყურებთ და რა თქმა უნდა ყველაზე გაყიდვადია, იმიტომ რომ იაფია. ეს ისეთი ნივთია, რომ სახლში ალბათ ყველას უნდა ქონდეს. რომც არ გჭირდებოდეს დღეს, დამიჯერე ხვალ, როცა შუქი ჩაქრება, აუცილებლად დაგჭირდება და მერე გაგახსენდება და მერე შეიძლება აღარ გქონდეს უკვე გაყიდვაში. ამიტომ დღესვე დაგვირეკე, რომ მერე გქონდეს და სანანებელი არ ქონდეს. ასე რომ გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას.